საღამო მშვიდობისა ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. სანამ ტაროს გაშლას დავიწყებდეთ, გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგრჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები სხვადასხვა თემებზე და პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა ტარო გაგიშალოთ ასეთ თემაზე, ვისაც აინტერესებს პირადი საკითხები და ამავე დროს კარიერული წარმატება, ფინანსური შემოსავლები, თუ როგორ წარიმართება თქვენი ბიზნესი და ასე შემდეგ. უყვარხართ თუ არ უყვარხართ ჩაფიქრებულ პიროვნებას, იქნებით თუ არა ერთად, რამდენად მყარია თქვენი ურთიერთობა და ასე შემდეგ. მოდით აბა პირველი ვარიანტი გავშალოთ ტაროს კარტი, მაგალითად სამ ვარიანტად. ეს იქნება პირველი ვარიანტი. პირველი ვარიანტი, პირადი საკითხები. რამდენად მყარია თქვენი ურთიერთობა? აბა ვნახოთ. რამდენად მყარია თქვენი ურთიერთობა? როგორ ხედავს ოშო ზენტარო თქვენს ურთიერთობას? როგორ ხედავს? ნახოთ აბა. რა არის ეს კარმულად, რა ურთიერთობაა? ურთიერთობა კარმულად, ეს ურთიერთობა პირველი ვარიანტია. მიმდინარეობს საჯარო გაშლა თემაზე, პირადი ურთიერთობები და ფინანსური შემოსავლები. რა ურთიერთობა ეს? ურთიერთობა დაფუძნებულია ურთიერთ სიყვარულზე და დიდ სურვილზე. როგორ სურვილი შეიძლება იყოს ქალსა და მამაკაც შორის? ფიზიკური ლტოლვა, როგორც ფიზიკურ დონეზე, ასევე სულიერ დონეზე. სამყაროს თანადგომა, ბედნიერება, ბედნიერი შეგრძნებები. აგრეთვე ეს დაკავშირებულია, ეს ურთიერთობა, გარკვეულ ემოციურ ძნეხთან, დაძაბულობასთან, რაღაცა უშლის თითქოს ხელს ამ ურთიერთობას. რაღაც არის დამაბრკოლებელი. ანუ რითი თქმა მინდა, სრული ბედნიერებისთვის რაღაცა არის, რაღაცა გიშლით ხელს. მოგესმით? სრული ბედნიერებისთვის რაღაც გიშლით ხელს. აი ასე ვთქვათ. მოდით აბა, რას ფიქრობს ის პიროვნება თქვენზე? რამდენად ერთგულია? რას ფიქრობს? ამოვიდა პიროვნება ორსახოვანი, თუმცა თქვენთან ურთიერთობა მოსწონს და სრულ ჰარმონიაშია. მაგრამ ნახეთ რა ხდება. აი ესეთი ადამიანია, იცით, ამოუცნობი პიროვნებაა, ამოუცნობი. თუმცა თქვენ თავს გაჩვენებთ ძალიან სასურველი, ძალიან სასიამოვნო და ძალიან კეთილი და პოზიტიური. მოდით აბა ვნახოთ, აი ეს სტრესი რასთან არის დაკავშირებული? ეს სტრესი, ეს პიროვნება არ არის მარტო. ამ პიროვნებას სავარაუდოდ ყავს მეუღლე ან სხვა ქალბატონი. სხვათაშორის არც ისე სუსტი ქალბატონი. ამ ქალბატონის ზეგავლენა ამ მამაკაცზე საკმაოდ დიდია. აი ეს პრობლემა უშლის თქვენს სრულ ბედნიერებას ხელს. მომგესმით? მოდით აბა, როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა? აბა ვნახოთ, როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა. ურთიერთობას რა თქმა უნდა ხელ შეუშლის ეს ქალბატონი. შეუშლის და აბა ვნახოთ დასასრული თუ არის, დასასრულის პერსპექტივა თუ ხელმეორედ დაოჯახების, ნუ რა ვიცი, ახლა შეიძლება დაოჯახდეთ კიდევაც. აბა ვნახოთ. არა, დაოჯახება არა. დაოჯახება არ იქნება ამ კაცთან. ეს არ არის პერსპექტივაში, ამ პიროვნებაზე დაოჯახება. ვინაიდან ეს ქალი უშლის ხელს, სავარაუდოდ ეს არის ცოლი.
ან უფრო მნიშვნელოვანი ფიგურა ქალი. გესმით? თქვენს ურთიერთობის შორის ესე, რომელიც ხელს უშლის თქვენს ურთიერთობას. აი ესეთი იყო პირადი პირად საკითხებზე. ეხლა კარიერაზე ვამშალოთ. ნახოთაბა, ფინანსური შემოსავლები, როგორი იქნება თქვენი? უახლოვეს მომავალში თქვენი ფინანსური შემოსავლები, კარიერა, წარმატება. ნახოთ. კარიერა და წარმატება. იმდინარეობა მაინტერესებს კარიერის და წარმატების. შვენიერია. შვენიერია. დიდი ენერგია ჩადებული კარიერაში, მაგრამ აი აქ ფრთხილად იყავით, შეცდომა არ დაუშვათ. თორემ შეიძლება რღვევა მოყვეს თქვენი კარიერის, რაღაცა შეცდომა არ დაუშვათ. აქ შეიძლება წარმოიშვას რაღაც ფიზიკური პრობლემაც, რაც გადაღლასთან არის დაკავშირებული. შეიძლება ფსიქოემოციური მდგომარეობა, აბა მოდით ვნახოთ თქვენი ფიზიკური ჯანმრთელობა როგორი იქნება. თქვენი ფიზიკური ჯანმრთელობა. არის ფსიქოემოციური მდგომარეობა თქვენი, ნერვული პრობლემა, ემოციები. არის გამოჩნდა ასეთი რაღაცა. მაგრამ ეს ყველაფერი ჩაივლის, შემოკარგო. ჩაივლის ეს ყველაფერი. თქვენი თანადგომა სამყაროსთან და პირიქით სამყაროს თანადგომა თქვენს მიმართ. თქვენი ქვეცნობიერი კარგად არის განვითარებული და სამყაროსთან ნახეთ შემოქმედებითობა იღვიძებს თქვენში. არ ვიცი, ან მუსიკა, ან მხატვრობა, ან რაღაც ხელგარჯილობა, რაი რაც არის ხელოვნებასთან დაკავშირებული. ყველა ადამიანში არის რაღაცა ნიჭი სამყაროს მიერ. ჩადებული ყველა ადამიანში არის რაღაცა ნიჭი და თქვენც რაღაცა ნიჭი აღმოგაჩნდებათ. თუ აქამდე არ იცოდით, ეხლა გაიგებთ. და სწორედ შეიძლება აი ამ რაღაც ხელოვნების მიმართ ნიჭმა გაიღვიძოს ისე თქვენში, რომ შემდეგ ამას ამ საქმეს მოკიდოთ ხელი. და სხვათაშორის გარკვეულ რაღაც წარმატებასაც მიაღწევთ აი ამ მიმართულებით. აი ეს იყო კარიერული თვალსაზრისით თქვენი გზა. შვენიერი კარტი იყო პირველ ვარიანტში. ეს იყო პირველი ვარიანტი და გავშალეთ პირად საკითხებზე და კარიერულ წარმატებაზე. აბა ვნახოთ მეორე ვარიანტი რას გვეტყვის. რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენს მიმართებაში, აი ეს ვარიანტი იქნება თქვენი. როგორც ყოველთვის, ეხლაც ვიმეორებ, რომ წინასწარ არ გეუბნებით, რომ ჩაიფიქროთ რომელიმე ვარიანტი. რამდენადაც შეიძლება ჩაფიქრებული ვარიანტი იყოს მეტად უარყოფილი, უარყოფით ინფორმაციის მატარებელი და ასეთ შემთხვევაში შეიძლება ამან გამოიწვიოს თქვენი ცხოვრების დაპროგრამება უარყოფითად. ხო გესმით? და ამიტომ არც მე არ მინდა ეს და არც თქვენ, ხო? ამიტომ გთავაზობთ ასეთ ვარიანტს, რომ რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს იქნება თქვენი. შვენიერი ძალიან ისეთი ჰუმანური წინადადება თქვენთვისაც და ჩვენთვისაც. ტაროსაც არ მიეცემა საშუალება, რომ დააპროგრამოს თქვენი ცხოვრება. თუ არ გვიწყენს, ესე ჯობია. კარგით, მეორე ვარიანტი. თქვენი პირადი ცხოვრება. აბა ვნახოთ, რამდენად მყარია ეს თქვენი ურთიერთობა. რამდენად მყარია თქვენი ურთიერთობა. აბა ვნახოთ. ნახოთ, აბა. რამდენად მყარია თქვენი ურთიერთობა. თქვენი ურთიერთობა დაფუძნებულია დიდ ენერგიებზე, დიდ სურვილზე. ეს არის სექსუალური სურვილი, რომელიც გაკავშირებთ თქვენ.
მაგრამ ამის პარალელურად თავს იჩენს რაღაცა სხვა თვისებაც, რომელიღაცის მხრიდან, სავარაუდოდ ჩაფიქრებული პიროვნების მხრიდან, რომელიც ინტერესს იჩენს ფინანსური მიმართულებით. Ну, ам ფინანსებზე მე გადავალთ ჩვენ. Да, ეხლა მაინტერესებს მე მისი გრძნობები და ინტერესი ზოგადად თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ეს ადამიანი მინდა გითხრათ, რომ თქვენთან შედარებით არის ენერგეტიკულად სუსტი. ხომ გესმით? აი რო იტყვენ ხოლმე ძლიერი და სუსტი რგოლი, ხო? აი თქვენს ურთიერთობაში ეს პიროვნება არის სუსტი. არა ფიზიკური თვალსაზრისით, არამედ სულიერი, მენტალური თვალსაზრისით. სულიერებით თქვენზე დაბალ დონეზეა. Да ეს გარკვეულწილად იცით მის აღზრდაშიც არის რაღაც დაშვებული შეცდომა. მას ბავშვობაში ეტყობა ხშირად ეუბნებოდნენ, რომ შენ სუსტი ხარ, შენ არაფერი არ გამოგივა, შენ არ ვარგი ხარ. ხომ გესმით? და ამან ძალზე ცუდად იმოქმედა მის ფსიქიკაზე. ასე არასოდეს არ უნდა დაელაპარაკონ ბავშვს, ვინაიდან ეს მოტივაციას კლავს პიროვნებაში, მოტივაციას რამის კეთების. ხო გესმით? პირიქით უნდა შეაქოთ, უნდა შემართება, რწმენით აღავსოთ ადამიანი იმის მაგივრად, რომ კი არ უნდა ჩაუკლოთ ეს ინტერესი. და სწორედ აი ეს პიროვნება, ვინც არის ახლა თქვენ ცხოვრებაში, სავარაუდოდ აი ესეთი გაზრდილია. ხო, რაც შეეხება მის მდგომარეობას ახლა, ახლა ეს პიროვნება არის სუსტ სიტუაციაში, აი როგორც ჩანს, აქ 7-ვე ენერგეტიკული არხი არის დაზიანებული, დაზარალებული. რო იტყვენ, აი ფიზიკურ და მენტალურ დონეზე ის ვერ არის კარგად. ვერ არის კარგად. მის ცხოვრებაში რაღაცა პერიოდი მთავრდება, ტკივნეულად რაღაცა. მოდით აბა რა არის ეს? რა არის ეს? რა მთავრდება მის ცხოვრებაში? რა არის ეს? სავარაუდოდ ის ამთავრებს თქვენთან ურთიერთობას სამწუხაროდ. ვიღაცის გამო, ვიღაცის გამო. მე ახლა მაინტერესებს თქვენ უფრო ძლიერი ხართ თუ ის ქალბატონი მის ცხოვრებაში, მასთან მიმართებაში. აბა ვნახოთ თქვენ თუ ის. თქვენ თუ ის. იცით რა არის ჩემო კარგო, ახლა მისმინეთ თქვენ. თქვენ უფრო ძლიერი ხართ თუ თქვენ გამოიჩენთ თქვენს ენერგიებს და თქვენს სურვილს. თუ ეს ადამიანი თქვენ გიღერთ, რომ შეინარჩუნოთ, მაშინ თქვენ შეძლებთ მის შენარჩუნებას. ხომ გესმით? თქვენ შეძლებთ მის შენარჩუნებას, მაგრამ თუ არა, მაშინ თქვენ არ იბრძოლებთ ამისთვის. თქვენ გაქვთ პერსპექტივა, რომ ეს ადამიანი თქვენ შეინარჩუნოთ და თქვენი ურთიერთობა იქნება მყარი. ხომ გესმით? და აი ეს ენერგია, რაც თქვენშია ჩახშობილი, ხო? აი ეს გამოიყენეთ სწორედ იმისთვის, რომ აი ეს პიროვნება თქვენ დაიბრუნოთ. აი ესეთი სიტუაცია, აი ამ მეორე ვარიანტში. მაგრამ მე მაგალითად აი ამის მიხედვით, ტაროს კარტის მიხედვით, ხომ მიგირჩევდით თქვენ, რომ ეს პიროვნება თავის გზაზე გაუშვათ. იმიტომ რომ ამ პიროვნებას დაზიანებული აქვს ენერგეტიკული არხები, თავისი ცხოვრება, თავისი ფსიქიკა დაზიანებული აქვს, ხო გესმით? არ არის სრულფასოვანი ფსიქიკის ადამიანი. სუსტია. შეიძლება ლოგინში კარგია, შეიძლება სიყვარულში კარგია, შეიძლება ურთიერთობაში კარგია, მაგრამ სტაბილურად ამ ადამიანთან ერთად რომ იცხოვროთ, ეს არ გამოკადგებათ ეს პიროვნება. ამიტომ ჯობია რომ გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან და ეწავიდეს სხვასთან. და ის სხვაც მიხვდება, რომ ამ პიროვნებასთან
მუდმივად ცხოვრება არ ღირს. ეს იყო მეორე ვარიანტი და ვისაუბრე მეორე ვარიანტისთვის პირად საკითხებზე. აბა ახლა ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის კარიერული წარმატება, წინსვლა, ფინანსური შემოსავლები. მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტის ფინანსური შემოსავლები, კარიერული წარმატება. მეორე ვარიანტისთვის. შვენიერია. თქვენ ამ საქმეში მარტო არ ხართ. თქვენს გვერდში არიან ან ოჯახის წევრები, ან ერთგული მეგობრები. შვენივრად მიგდით საქმე. შესაძლებლობებიც დიდი გაქვთ, მაგრამ არ დაგავიწყდეთ ერთი რამე. ამ საქმეში არავითარ შემთხვევაში თავში არ აგივარდეთ რაღაც. ხო გესმით, ხიბლში არ ჩავარდეთ. ხიბლში, თორემ რაც უფრო მაღლა აფრინდებით, მით უფრო მტკივნეულია ძირ დაშვება. ხო გესმით? ამიტომ ეს გაითვალისწინეთ, შესაძლებლობები დიდი გაქვთ, მაგრამ აი ამ შესაძლებლობებმა არ მოგატყუოთ. იმიტომ რომ იფიქრეთ იმაზედაც, რომ შეიძლება ძირს დაშვება მოგიწიოთ. და ის არ უნდა იყოს მტკივნეული დაშვება. აი ესეთი იყო მეორე ვარიანტი. დაგვრჩა მესამე ვარიანტი. მესამე ვარიანტისთვის ირადი საკითხები. რამდენად მყარი იქნება თქვენი ურთიერთობა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან? რამდენად მყარი იქნება თქვენი ურთიერთობა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან? რას ფიქრობს? მისი ინტერესები ვინ არის? ნახოთ. ადამიანი კონტროლი, რომელიც ბოლომდე არ იხსნება თქვენთან. საინტერესოა. საინტერესო პიროვნება უდავოდ მომხიბლელი, მაგრამ საკმაოდ ჩაკეტილი და ადვილად ვერ გაიგებთ ის, რას ფიქრობს, რა უნდა, რა აქვს დასახული, რა ინტერესები ამუძრავებს. გამოჩნდა თქვენი მხრიდან კომპრომისი, დათმობა. თქვენ ბევრს უთმობთ ამ პიროვნებას, ვინაიდან აბა ვნახოთ თქვენი გრძნობები მაინტერესებს ახლა. თქვენი გრძნობები. წინა მტკივნეული გამოცდილება დღემდე შემოგრჩენიათ თქვენ, რომელიც არ გასვენებდა თქვენს გონებას, აბინძურებს. არდა თქვენც არ ცდილობთ აი ამ მოგონებებისგან განთავისუფლებას. გირჩევთ, რომ გაინთავისუფლოთ თქვენი გონება აი ამ წინა წარსულის ცუდი მოგონებებისგან და ნუ შემოიფარგლებით აი ამ თქვენი დამთგუნველი ფიქრებით. აი ეს ძველი წარსულის პატერნები მოიშორეთ თავიდან. როგორც ვხედავ თქვენ ამ პიროვნებაზე, აი უფრო ამ პიროვნებიდან მოდის აი ეს მძიმე მოგონებები. ეს არ არის მსუბუქი საურთიერთობო ადამიანი. სწორედ აი თქვენი ეს განწყობა გამომდინარეობს აი ასეთი მძიმე ხასიათების ადამიანისგან. სწორედ ასეთ მძიმე ადამიანს შეეძლო თქვენი ფსიქიკის აი ასე უარყოფითად მოქცევა. შეხედეთ ამას. თქვენ ხართ მოქცეული აი ამ უარყოფით აზრებში. დააღწიეთ თავი. თქვენ მშვენიერი მომავალი გელოდებათ. უბრალოდ უნდა შეძლოთ თქვენ აი ამ ფიქრებისგან და აი ამ წარსულის უარყოფითი ზეგავლენისგან განთავისუფლება.
მოდით აბა ახლა შევეგითოთ როგორი მომავალი გერით. თქვენი პირადი ცხოვრება. როგორი მომავალი გერით. აი ჩემო ძალიან ლაღი, ძალიან ბედნიერი. ძალიან ბედნიერი ქალბატონი იქნებით თქვენ მომავალში ოჯახიც და ყველაფერი ძალიან კარგი და ისეთი გიჩანთ თქვენი მომავალი ცხოვრება, როგორიც აი ბევრ ქალს ენატრება და სურს. შეგიძლიათ აი ეს არკანი გადაიღოთ და შეინახოთ. გაუზიარეთ სხვა ქალბატონებსაც ეს თქვენი ბედნიერება. ეს იყო მესამე ვარიანტის პირადი საკითხები. და ეხლა მესამე ვარიანტისთვის გავშალოთ კარიერული წინსვლა, კარიერაზე, ფინანსური წარმატება, ბიზნესი თუ რაც არის თქვენი საქმიანობის შესახებ მოგვითხრობა. ვკითხოთ ბოშო ცენტაროს, როგორი იქნება თქვენი კარიერული წარმატება, როგორი იქნება, აბა ვნახოთ. ნახოთ აბა თქვენი კარიერული წარმატება. კარიერაში. ო, კარიერა ცოტა შენელებულია. შენელებულია, ვერ მიდის კარგად საქმე. თქვენი პატიოსანი ხასიათი, თქვენი მორალურობა ხელს უშლის თქვენს კარიერას. მიმას კი არ გეუბნებით, რომ მოიპაროთ და რაღაც ისე თქვენ წესების გარეშე იმუშაოთ და თქვენი კარიერა ისე წარმართოთ. მაგრამ თქვენ ზედმეტად მორალური, ზედმეტად წესრიგიანი, ზედმეტად მოწესრიგებული ადამიანი ხართ. რაღაც არის თქვენი, იცით, ჩარჩოებში ხართ თქვენ მოქცეული. ალბათ ესეთი აღზრდილი ხართ თქვენ ოჯახიდან მოდის აი ეს როიტყვენ ეს პატიოსნება, რაც გარკვეულ წილად, იცით რა, ისია ჩამჯდარი თქვენს გონებაში, ისია ჩამჯდარი, რომ ცოტა არ იყოს ზედმეტადაც, კი შეიძლება ვიფიქროთ, რომ ეს აბინძურებს თქვენს გონებას. რამდენადაც გადაჭარბებული არაფერი არ ვარგა. ხომ გესმით? არც ზედმეტი მორალურობა, არც ზედმეტი ძალიან წესრიგი, იმიტომ პიროვნულად თქვენთვის ეს ცუდია. ისევ თქვენ თვითონ იზღუდებით, ხო გესმით? თქვენ გჭირდებათ რაღაც განთავისუფლება, რაც არ გაგაჩნიათ ამ მიმართულებით. ხომ გესმით? ხართ რაღაცა ჩარჩოებში მოქცეული და აი ამ ჩარჩოებში ცხოვრობთ, მომწყვდეული ხართ. იმ დროს როცა გინდათ, რომ აი განთავისუფლდეთ. ეს გარკვეულწილად ძალიან უშლის თქვენს საქმიანობას ხელს. არამარტო საქმიანობას, თქვენ ცხოვრებასაც ზოგადად. აი ასეთი თქვენი ხასიათი. ცხოვრება არის ძალიან ხანმოკლე, ჩემო კარგო, ისე გადის დრო, დღეები, თვეები, წლები. ვის ჭირდება თქვენი მორალურობა, უნდა წამიხსენით? ვის ჭირდება? ისე ჩამოჭკნებით, რომ მე რეიტყვით, რომ ღმერთო ჩემო, რაში მჭირდებოდა ჩემი წესიერება, ჩემი მორალურობა? არც არავის. არც თქვენ და არც არავის. მაგრამ მე არ მოგიწოდებთ თქვენ უწესობისკენ, მაგრამ ყველაფერში ზომიერების დაცვა საჭირო. ზომიერების. გადაჭარბებული პატიოსნება არ ვარგა, არც უპატიოსნება ვარგა, ზომიერება დაიცავით. აი აქ თქვენ საქმიანობაშიც ხელს უშლის სწორედ თქვენი გადაჭარბებული რაღაც ისეთი მორალურობა. ბრომარა ეს თქვენი ხასიათი, აბა ვნახოთ როგორ წარიმართებოდა თქვენი კარიერული წარმატება. აი სწორედ ეს არის, აი დაბინძურებული გაქვთ აი ეს თქვენი გონება, ქვეცნობიერი. აი ნახეთ, რომ არა ეს თქვენი მორალურობა, რომ არა თქვენი ეს შეზღუდული ძველი, რომ თქვენ გადმონაშთების დროინდელი კომუნისტური აი ესეთი რაღაცა ძველი, ძველებური. ცოტა ახლებურად შეხედეთ სამყაროს, ჩემო კარგო, ახლებურად. ახლებურად შეხედეთ, განთავისუფლდით ამ თქვენი რაღაცა ძველებური პატერნებიდან და შეხედულებებიდან. გაიხარეთ, აი ასე, აი ასე.
თქვენ თუ ამ ყველაფერს დაძლევთ, ხო? იცით, არასოდეს არ არის გვიანი. რამდენი წლისაც არ უნდა იყოთ, არასდროს არ არის გვიანი, დაიწყოთ ახლიდან. მთავარია, როდესღაც მიხვდეთ, რომ თქვენ რაღაცას ვერ აკეთებთ სწორად და მაშინვე შეცვალოთ ყველაფერი. აი თქვენ იქნებით აი ასე, თუ თქვენ ამას გაითვალისწინებთ, თუ თქვენ გათვალ როიტყვენ, აი ჩაწუდებით თქვენს მეს, საკუთარ მეს, თუ შეიცნობთ საკუთარ თავს, თქვენ აღმოაჩენთ იმას, რომ ძალიან ზედმეტს აკეთებთ რაღაც თქვენი პრინციპულობით, აფუჭებთ პირიქით. გაუშვით ეს თქვენგან ის დაძაბულობა და მიიღეთ ეს თავისუფლება. დადეგით სამყაროსთან ახლოს, იყავით მეგობრული, იყავით ადამიანური, იყავით პოზიტიური. გაიღიმეთ. ხომ გესმით? გაიღიმეთ. ეს თქვენია ეს ღიმილი, თქვენშია ეს პოზიტივი. გაუღიმეთ ადამიანს, მეტი სიყვარული გამოამჟღავნეთ. ნუ იტანჯავთ თავს. აი ეს იყო მესამე ვარიანტი. მესამე ვარიანტი და კიდევ მინდა ამ მესამე ვარიანტს ვუთხრა, რომ განთავისუფლდით ამ თქვენი რაღაცა ესეთი ძალიან დამთგუნველი ხასიათებისგან, რომელიც გიშლით ხელს წარმატებაში, არამარტო პირად ცხოვრებაში, არამედ კარიერულ წინსვლაშიც. აი ესეთი იყო ის სამი ვარიანტი, მაგრამ რაღაცნაირად დაუკმაყოფილებლობის შეგრძნება მაქვს. რამდენადაც ამ სამმა ვარიანტმა მე არ მომცა ის პოზიტივი, რაც ჭირდება. მოდით აბა მეოთხე ვარიანტიც დავამატოთ. მეოთხე ვარიანტი. ნახოთ აბა მეოთხე ვარიანტი. პირადი საკითხები. რამდენად პარი იქნება თქვენი ურთიერთობა? შესანიშნავი. მშვენივრად გრძნობთ თავს. მშვენივრად. აი მესმის ჰარმონიულობა. მისი გრძნობები მაინტერესებს თქვენს მიმართ? მისი გრძნობები მშვენიერია, ნორმალური მამაკაცი, ნორმალური. რამდენად პერსპექტივაა თქვენი ურთიერთობის განვითარების? მშვენიერი, ბედნიერება. გამორიცხული არ არის დაოჯახებაც, დაოჯახების პერსპექტივაც. გადასარევი კარტი, ნახეთ. აი, გორია. ეს არის პირადი საკითხები მეოთხე ვარიანტის. აბა ვნახოთ კარიერაში. კარიერა. კარიერაზე რა ინფორმაცია აქვს ოშო ცენტაროს მეოთხე ვარიანტისთვის? აბა ვნახოთ. რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს ვარიანტი იქნება თქვენი. ვნახოთ აბა მეორე ვარიანტის ინფორმაცია კარიერასთან დაკავშირებით რა სიტყვის. მეოთხე ვარიანტი. ნახოთ. კარიერული წარმატება. იცით რა არის კარიერას? კარიერაში მარტო თქვენ ხართ ჩემოკარგო. სურვილი გაქვთ დიდი. ნახოთ, მოთფინებით, ყველაფერი კარგად იქნება. აბა როგორ წარიმართება თქვენი კარიერა? ახოთ. ვისი თქმა უნდა ამას? შვენიერი, ამბიციური ბრძანდებით. ძალიან კარგი. ამბიციურობა ძალიან კარგი ერთის მხრივ, იმიტომ რომ სხვას რომ ხედავთ, რომ აი ისეთია, ხო? კარგია. თქვენც გინდათ, რომ ისეთი იყოთ, რატომაც არა? რატომაც არა? ახლა ნახეთ რა ხდება. თქვენი ამბიციურობა, კი ბატონო. უკაცრავად.
რაიცი და მათზე მინახვამ ახლა. ხო, თქვენი ამბიციურობა კი ბატონო ძალიან კარგია, მაგრამ აგიშლით ხელს რაღაც. რაღაცა ბარიერია, რაღაცა ბარიერია, რაც გიშლით ხელს. ალბათ თქვენი გამოუცდელობა უფრო. რაღაც გამოუცდელობა. რაღაც ხედვა. ხედვა რომელიც თქვენ გჭირდებათ აი ამ კარიერაში, იცით, რომელიც არ გაგაჩნიათ, ალბათ თქვენი გამოუცდელობის გამო. აბა ნახოთ, სამომავლოდ თუ შეძლებთ აი ამ ბარიერის გადალახვას. ნახოთ, კი ბატონო, აი შენივრად კარგად. თქვენ არ კი ხართ როგორ არ ამბიციური, მაგრამ გადაჭარბებულიც არა, რომ ძალიან ისე ხიბლში ჩავარდეთ და რაღაცა გაწონასწორებული პიროვნება ხართ და ეს გაწონასწორებულობა თქვენ გეხმარებათ სწორედ წარმატების მიღწევაში. ისეთი წარმატების მიღწევაში, რომ მე თქვენ თვითონ კმაყოფილი იქნებით ამ თქვენი მიღწეულით. ძალიან ბევრი არ იქნება ისეთი წარმატება, ფუფუნება და რაღაცა, მაგრამ სწორედ ამაშია თქვენი სულიერება. სულიერების როიტყან დონე, აი ამ შემთხვევაში გამოჩნდება, რომ თქვენ გაგმაყოფილებთ აი ეს მიღწეული, რასაც მიაღწევთ, ხო გესმით? აი სულიერად ბედნიერად იგრძნობთ თავს. ბედნიერად. და ეს არის მთავარი. აი ესეთი იყო მეოთხე ვარიანტი. მეოთხე ვარიანტი მართლაც მომეწონა, როგორც პირადი საკითხები, ასევე კარიერული წარმატებაც. ეხლა კი შემიძლია დავასრულო დღევანდელი ჩვენი საჯარო გაშლა. ჩემო კარგებო, მოიწონეთ ვიდეო, გამოხატეთ მოწონება ვიდეოს ქვემოთ, არის მოწონების ნიშანი და აწკაპეთ, ну, რა თქმა უნდა, თუ მართლა მოგეწონებათ, ეს ერთგვარი მადლიერების გამოხატულება იქნება ტაროს მიმართ, რომელმაც თქვენ მოგაწოდათ ინფორმაცია. როცა ინფორმაცია მიღებული გაქვთ, ისეთი როგორც თქვენთვის არის მისაღები და საჭირო, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ თქვენ ხართ შეიარაღებული. და სწორედ ამაში უნდა მადლიერება გამოხატოთ ტაროს მიმართ და მოიწონეთ ვიდეო. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგრჩეთ აი ასეთი ტაროს საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაში.